კომპიუტერული გრაფიკის განვითარებასთან ერთად ბოლო წლებში გლობალური კრიპტო ინდუსტრია უკაცრავად ინვესტორებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულება ჩამოყალიბდა. ფენტეზისა და ფანტასტიკის ჟანრის ფილმებს, რომლებიც როგორც წესი ყველაზე დიდ შემოსავალს იღებენ, მსოფლიოში მილიონობით გულშემატკივარი ყავთ. ამ მიმართულების ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო და შეიძლება ითქვას საკულტო წარმომადგენელი ახალზელანდიელი რეჟისორი პიტერ ჯექსონია, რომელმაც კინოეკრანებზე ჯონ რონალდ რუელდ ტოლკინის ნაწარმოები გააცოცხლა და ამით ეკრანებს მილიონობით ადამიანი მიაჯა. დღეს ჩვენი კოლეგა ირაკლი მოდებაძე სწორედ პიტერ ჯექსონზე მის კინო კარიერაზე და ქონებაზე მოგვიყვება. გამარჯობა ირაკლი. სახელმშვიდობის. ირაკლი, დავიწყოთ საწყისებით პიტერ ჯექსონის ცხოვრების და კარიერის და საერთოდ რამს დააგონა გამხდარიყო რეჟისორი. ახალი ზელანდიის ქალაქ ფაქერუა ბეიში, სადაც ჯექსონი დაიბადა, უყურებდა შავ-თეთრ ფილმს, სადაც მაიმუნი ნიუ-იორკში დაძრებოდა ცათამბჯენებზე და იგერიებდა ვერტფრენებს. ალბათ ხვდებით რომ ფილმზეა საუბარი. გოძილა კი არა, კინგ-კონგი რა გოძილა. და სწორედ ეს ფილმი იქცა ჯექსონის შთაგონების წყარო და მდოდა რომ როდესაც გაიზრდებოდა და გახდებოდა რეჟისორი, თავადაც გადაეღო ამ ფილმის რიმეიკი. რაც დრო გადიოდა, უფრო და უფრო მტკიცდებოდა ეს სურვილი. შემდგომ წაიკითხა ბეჭდების მბრძანებელი ტოლკინის და კიდევ ერთი ფილმი შეემატა იმ სიას, რომლის გადაღებაც აუცილებლად უნდოდა და მოკლედ წინ დიდი მოგზაურობა ელოდა ამ პატარა პიტერს. სკოლიდან გამოვიდა 16 წლის ასაკში და დაიწყო მუშაობა, რომ ეყიდა ვიდეო კამერა და შემდეგ დაიწყო გადაღებები. პირველი ფილმი 1987 წელს გამოუშვა, ცუდი გემოვნება ასე ქვია ამ ფილმს. შემდეგ ამას მოყვა კიდევ გაიცანით ფიბლზები და ცოცხალმკვდარი, რომელიც სატირული ჟანრის ფილმებია და საზოგადოებამ როგორც დიდი სატირიკოსი ასე გაიცნო პიტერ ჯექსონი, მაგრამ ამის შემდეგ გადაიღო ისეთი ფილმი, რომელიც წინა სამი ფილმისგან სრულიად განსხვავდებოდა, ზეციური ქნილებები ასე ქვია ამ ფილმს და ის არის ჰორორ ჟანრის და ვენეციის კინოაკადემიის დაჯილდოებაზე დიდი დაფასება მიიღო და ყველამ გაიცნო სერიოზულ რეჟისორად პიტერ ჯექსონი და ამან გზა გაუხსნა ჰოლივუდში მას. სწორედ ამ პერიოდში ვეტა ვორკშოპს დაუკავშირდა ის და ვეტა დიჯიტალთან დაიწყო თანამშრომლობა, რომელიც სპეცეფექტების გიგანტები არიან, CGI ეფექტებს ქმნიან და ისეთი ცნობილი პერსონაჟები შეუქმნია ამ კომპანიას, როგორიც არის ნეირიტი ავატარიდან, გოლუმი ბეჭდების მბრძანებლიდან და კეისარი მაიმუნების პლანეტიდან. ირაკლი, ჯექსონის შემოქმედებას ალბათ ყველა მაინც საბოლოო ჯამში ბეჭდების მბრძანებლით დახობვით ითვიცნობ და მოდი ამ ფრენჩაიზებზე ვისაუბროთ. როგორია მათი შემოსავლები მოგება და რამდენად დიდ წარმატებას მიაღწიეს მათ? Ну, გადაღებები დაიწყო ბეჭდების მბრძანებლის 1987 წელს და ბრიტანელი მწერლისთვის აკეთებდა თავდაპირველად ამ ფილმს, მაგრამ შემდგომ ისე მოხდა, რომ მაყურებელმა აიტაცა და შეიყვარა. დღემდე დიდი ფანბაზა ყავს ამ ფილმს. თვითონ ჯექსონს რაც შეეხება, საკმაოდ მხიარული და კარგი თანამშრომელი გამოდგა ის მსახიობებისთვის და ზოგადად სტაფისთვის, რადგან გამორჩეული იუმორის გრძნობა ჰქონდა და ამასთანავე თავისი ავტორიტეტით არსარგებლობდა, საკმაოდ თავდაბალი ადამიანი იყო. და ამასთან დაკავშირებით ერთი კარგი ისტორია, როდესაც მსახიობ ვიგო მორტენსენმა მიიღო სერიოზული ტრავმა და ეს ისტორია შეგვიძლია მოვისმინოთ. ვიგო გავაფრთხილე, რომ კამერას ძალიან ახლოს დაბლა დავდებდი და მას კინის მუზარადისთვის ფეხი ისე უნდა ამოერტყა, რომ კამერის ლინზასთან ახლოს გადმოვარდნილიყო. ძალიან მაგარი კადრი გამოვიდოდა. ვიგოს 4 გამეორება დასჭირდა, ის უახლოვდებოდა იდეალურ სცენას. მეოთხე განსაკუთრებით მომეწონა და რადგანაც შევამჩნიე, რომ ყოველი შემდეგი წინაზე უკეთესი იყო, ვთხოვე, რომ ეს სცენა ერთხელაც გაემეორებინა. ამოარტყა და განწირული ხმით დაიყვირა, რა დროსაც ვიფიქრე, რომ ეს იყო ნამდვილად მისი პერსონაჟის არაგონის პრაზების ამოძახილი. ამის შემდეგ მას არაფერი უთქვამს, მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ ბოლო ამორტყმისას წინა ორი თითი მოუტეხავს, მაგრამ როგორც პროფესიონალ შეეფერება, ისე განაგრძო თამაში. მსახიობების უმეტესობა გადაღებების შეწყვეტას და ექიმს მოითხოვდა, ვიგომ კი ეს ყველაფერი პერფორმანსად გადააქცია. იმდენად ბრწყინვალე და ბუნებრივი იყო რეაქცია, ეს ყველაფერი ფილმში დავტოვეთ და ყველამ ვინც ნახეთ, იცოდეთ, რომ ამ მომენტში ვიგო ფეხის თითებს იმტვრევს. ტრილოგიამ ჯანში 17 ოსკარი მიიღო, აქედან მესამე ნაწილმა მეფის დაბრუნებამ 11, რაც დღემდე რეკორდია. ნამუშევარმა პიტერ ჯექსონს 180 მილიონი დოლარი მოუტანა, ხოლო თავად ფრენჩაიზმა სამივე ფილმმა ჯანში ტრილოგიამ 3 მილიარდს მიაღწია შემოსავლებით. ამასთანავე უნდა ვთქვა ისიც, რომ ბავშვობის ოცნება იხდინა პიტერ ჯექსონმა და გამოუშვა რიმეიკი კინგ-კონგის, რომ და უნივერსალისგან, კინოკომპანიისგან მიიღო
20 მილიონი დაფინანსება, რაც დღემდე რეკორდად ითვლება და გაამართლა შეიძლება ითქვას, რადგან ახალი ზელანდიის ლოკაციები და CGI ეფექტები იმდენად ბრწყინვალედ შეასრულეს სტაფმა, რომ ეს ფილმი ითვლება ნამდვილ შედევრად ფენტეზი და ფანტასტიკის ჟანრში და 600 მილიონი დოლარი მოიტანა box office-ი, საიდანაც 20% მიიღო თავად პიტერ ჯექსონმა. 2010 წელს კი გამოვიდა ჰობიტი, კიდევ ერთი ტრილოგია, უკვე ბეჭდების ბრძანებლამდე ისტორიას მოგვითხრობს. ეს არის ფენტეზი ჟანრის კიდევ ერთი შედევრი და თავდაპირველად გილერმო დელ ტოროს, ეს არის ფენტეზი ჟანრის კიდევ ერთი სერიოზული წარმომადგენელი, მას უნდა გადაეღო ეს ფილმი, მაგრამ გაიწელა გადაღებები და ხშირ ფერჯერ გადაიდო და ამის გამო უარი თქვა პროექტზე, თუმცა სცენარი მისი დაწერილი იყო და ასევე დიზაინზეც იმუშავა და ხელუხლებელი დატოვა სცენარი და დიზაინი პიტერ ჯექსონმა და თქვა, რომ გილერმო დელ ტოროს წვლილი ძალიან დიდია იმ სამყარო შექმნაში, რასაც ჩვენ ხედავთ ჰობიტში. და თავად ჯექსონის კონებაზე რისი თქმა შეგიძლია, როგორია მისი შემოსავლები და საბოლოო ჯამში რა მაჩვენებელზე ავიდა? 2010 წლისთვის მას ჰქონდა 400 მილიონი დოლარის ქონება, მაგრამ ის ამ დროს უკეფლობდა კერძო თვითფრინავ Gulfstream G650-ს. ამასთანავე 150 მილიონი დოლარის უძრავი ქონება ჰქონდა, კომერციული ფართები, ძვირფასი ნივთები ასე შემდეგ და მულტიმილიონერის ტიტული რეჟისორმა რამდენიმე წელი ატარებდა მულტიმილიონერის ტიტულს, მანამ სანამ 2021 წელს ვეტა დიჯიტალის ნაწილი არ მიყიდა ვიდეო თამაშების კომპანია Unity, რითიც ის გახდა მილიარდერი, რეალურად 1.6 მილიარდია დღესდღეობით მისი შემოსავალი და ამასთანავე 375 მილიონი დოლარის აქციებს ფლობს და Forbes-ის უკანასკნელი მონაცემებით დღესდღეობით მილიარდ ნახევარია ლეგენდარული რეჟისორის შემოსავალი. და ის სოფიოში მეოთხე მაღალ შემოსავლიანი რეჟისორია. კრედიტები ლიკუნა მეკუთვნიშვილს, სწორედ მისი წვლილი ძალიან დიდია ამ თემაში. მადლობა, ირაკლი.